ხვალ არის 25.05.2025 წელი და არის სარკისებული თარიღი. ალბათ ძალიან ბევრი ვიდეო შეგხვდათ, სწავლება შეგვხვდათ, რა უნდა გააკეთოთ და როგორ უნდა გააკეთოთ. მე შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი სულიერი პრაქტიკა შეგიძლიათ გააკეთოთ. ძალიან კარგად იმუშავებს, მათ შორის როგორიც არის ვიზუალიზაცია, როგორიც არის სურვილების ჩათქმა, ჩაფიქრება, დაწერა და ასე შემდეგ. მე ახლა მინდა გავაკეთო ასეთი რამ. ავიღე მწვანე სანთელი, რომელიც ფინანსებზე მუშაობს და ხვალისთვის მინდა გავაკეთო ჩემთვის, ჩემი ახლობლებისთვის და ჩემი მუდმივი, ასე ვთქვათ, კლიენტებისთვის ფინანსური ენერგიის, ასე ვთქვათ, გასაძლიერებელი და მოსაზიდი ფინანსური არხის გასახსნელი კოდი გავააქტიურო. აი ესეთი იარაღი მაქვს ხელსაწყო, რომელსაც ვიყენებ ხოლმე ძალიან აქტიურად. ძალიან, ანუ რამდენიმე უნდა დავწერო და მე მგონი მეყოფა სანთელი, ვისაც სურვილი აქვს ხვალამდე შეუძლია დამიკავშირდეს, მომწეროს და ასე ვთქვათ, თვითონ რამდენიც სურს, იმდენი გაიღოს და მივამატებ თქვენს ინდივიდუალურ კოდს. საჭირო არის ვიცოდე თქვენი დაბადების რიცხვი, თვე და წელიწადი. ახლა აქ დავწერ მე, ასე ვთქვათ, ფინანსების მოსაზიდ საერთო კოდს. აი ესე. შეგიძლიათ თქვენც თუ იცით თქვენი წარმატების ფინანსური კოდი მარკერითაც დაწეროთ, მაგრამ ეხლა მირჩევნია, რომ აი ესე იარაღით ამოვკაწრო, იმიტომ რომ არ წამეშალოს. აუცილებლად გავაკეთებ რეიკის სიმბოლიკებს, გასაწმენდს და დასამოხტად. და დავიწყებ, ასე ვთქვათ, კოდების დაწერას. ესე მივყვები და დავიწყებ. ეხლა ვწერ, კოდები არის სამნიშნა, ეს ითვლება თქვენი დაბადების რიცხვებით. ცეცხლის ენერგია გააქტიურებს ამას, ცხადია, ამას კიდე მე წავუსმევ ჩემს მიერ გაკეთებულ ბარაქის ზეთს, შეძენაც შეგიძლიათ ჩემთან. და ვისი კოდიც ეწერება, გააქტიურდება. როგორც გითხარით, დავტოვებ ადგილს ისე, რომ ვისაც სურს, დავამატო აქ ხვალამდე. სახელებს წავიკითხავ, თქო ვიფიქრე, მაგრამ ზოგს ისეთი სახელი ქვია იმდენად იშვიათი, შეიძლება ვინმე მიხვდეს, იცნოს და ამიტომ არ წავიკითხავ იმ სახელს, ვისაც ვუაქტიურებ, უბრალოდ მინდა იცოდეთ, რომ ყველას, ვისაც უთხოვია, ვიც ჩემთან სხვადასხვა დახმარებისათვის მომართავს, ყველას ვუაქტიურებ მათ. თითო ადამიანს, ანუ ყველა ადამიანს აქვს სამციფრიანი იღბლის კოდი. ამას ვააქტიურებ ეხლა, რომ წამოვიდეს ფინანსები. როგორც გითხარით, ვეცდები, რომ ადგილი დავტოვო, რომ ხვალამდე ვინც დაინტერესდება, მომწერს, დავამატო მისი იღბლის კოდიც. ეს არის ჩემი რიტუალი თქვენთვის აჩუქრად, ჩემო, ასე ვთქვათ, ძველო კლიენტებო, ახლებს კი, როგორც ვთქვი, რამდენი სურვილიც აქვს, უბრალოდ გაიღონ და გავუკეთებ, დავამატებ. აი ესე. მარტო დაწერა არ ხდება, მინდა რომ იცოდეთ. ეხლა ამას განახებთ, როგორ გავააქტიურებ. აი, როგორც ხედავთ, აი ეს ადგილი დაიკავა, აი ეს თავისუფალია, ასე რომ ვთქვათ, დაეტევა. ეხლა მე ბარაქისთვის ეთერზეც დავიწვეთებ ხელის გულზე. ძალიან მწუხარ, რომ ამის სურნელი თქვენამდე არ მოვა, იმიტომ რომ კამერას არ გამოვგონიათ ჯერ ესეთი კამერა, რომ ეს სურნელი წამოიღოს თქვენამდე, მაგრამ მერწმუნეთ, რომ საოცარი სურნელი აქვს, აი ესე. და ეხლა მე ამ სანთელს დავმუხტავ რეიქის ენერგიით ბარაქისათვის. როგორც გითხარით, მსურველებს გაქვთ დრო ხვალამდე მომწერეთ, ვისი ენერგია გავააქტიურო, ვის სურს რომ გავუაქტიურო ბარაქის ენერგია და ქონდეს შემოსავლიანი დიდხნიანი პერიოდი. შეიძლება ერთი წელიც იმუშაოს ამან. ხვალე შემოგთავაზებთ ვიდეოს, როგორ დაითვება ეს სანთელი. გემშვიდობებით დროებით, თქვენ ნათია შაი.